Mustang ვაფედი მოდელი აქვს 1500 ცხენის ძალა. არის დრიფტქარი, 4 წამყვანით. რავი, თუ გნებავთ, ჩაგისვათ, გაგატარებთ და იხილავთ ყველაფერს და შეგიგრძნობთ, ესე ვერ გადმოცემ სიტყვებით. ეს ჩაწერე ის მერე, კი ბატონო. შეგიძლიათ მანქანა დაგმყოფოთ? კი, რა თქმა უნდა. აბა მიდით. გაზ მივცე? მჰმ. ბიჭებო, შიგნით დააყენეთ იქით მხარესაც ნახე ადგილები. სად აბა სად შეგიძლიათ დააყენოთ. მშვენიერია. რო აყენოთ. და რამდენი ხანია რაც მანქანა გყავთ? ო, ეს ახალი შეძენილი მყავს, ნუ უფრო ცოტა ახალი აწყობილია. დიახ. ნულიდან ჩვენი აწყობილია, ჩვენი პროექტია. Ken Block-ის მანქანას, ანუ Ken Block-ის მანქანის ასლია სრულიად რა. უფრო გაძლიერებული. მშვენიერი. კარგით, გადავენცოთ შემდეგზე. გამარჯობათ ბატონო სალვადორ მელა. გამარჯობა. რა მომიყვეთ მანქანის შესახებ? დიახ, ეს არის Bugatti La Nuvola, რომელსაც აქვს 1500 ცხენის ძალა და ქალაქში არის ერთ-ერთი უსწრაფესი მანქანა. დიახ, აი კაპოტი რომ ამიხადოთ თუ შეიძლება. დიახ, ახლავე. აბა ერთი რო ჩააჭიროთ. ხელო. აა, ჩემი მეგობარი მოვიდა. მშვენიერია და ტარება როდის ისწავლეთ? 17 წლის ასაკიდან უკვე მაქვს მართვის მოწმობილი. ნატრო მოვიდა ხელო. თქვენი აზრით გახდებით უნდა მოგებული? დიდი იმედი მაქვს კი. თუმცა კონკურენციას ვხედავ. მიდი, მიდი, მარჯვნივ აიღე. მარჯვნივ აიღე. მარჯვნივ აიღე, მარჯვნივ ყველას. მარჯვნივ აიღე და შედი ბოლო. გამარჯობათ ბატონო გიონ. მოდი ახლა წინ ცოტა. ო, ეგ არის. გამარჯობათ. არ ჩააქრო. გამარჯობათ. ისმის ჩემი? ბიჭებო, მალე დავიწყებთ ძალიან, ძალიან. აკლარეს პატივი ეცი. როგორ ისმის ჩემი? კარგად, კარგად, აი მიკროფონს მოგიტანთ ახლოს, გისმენთ. ძალიან კარგი. ჩემი მანქანა არის Karin GTR R35, ბოდიკიტები 1200 ძალით. Convertible.